Felicis budgeti არ მცირდება საბიუჯეტო ტრანსფერის სტატისტიკაზე საკრებულოს თავმჯდომარე მირაკლი შეხიაშვილმა ისაუბრა. მისი თქმით, Felicis 2014 წელს უფრო მეტი ბიუჯეტი ექნება ჯამში ვიდრე 2013 წელს. აღნიშნულ თემაზე კომენტარი ზაზა გაბონია მას გააკეთა. გაბონია აცხადებს, რომ გიგი უგლავოდ ცდილობს, როცა ამბობს, რომ ფინანსთა სამინისტრო ბიუჯეტს მის წინააღმდეგ სადამსჯელო იარაღად იყენებს. ზაზა გაბონიას შეფასებით 2014 წლის ბიუჯეტი არ შემცირდება და ბიუჯეტის დიდი ნაწილი სოციალურ პროექტებს მოხმარდება. Ქალაქ თბილისს ექნება უფრო მეტი ბიუჯეტი ჯამში ვიდრე ის ქონდა 2013 წელს. ამის მიზეზი არის მარტივი და გასაგები. ქალაქ თბილისის თბილის დარჩა 100 დარჩება დაახლოებით 100 მილიონი ნაშთი. ამ კონკრეტულ მოცემულობაში 180 მილიონზე მეტი თანხა დარჩენილი ბიუჯეტში. იუგოვაც ცრუობს, როდესაც ამბობს, რომ ვინმე და ვიღაც საბიუჯეტო რესურსების ამბერკეტებით ებრძვის მას, იმიტომ რომ 125 მილიონი ლარით მეტი ტრანსფერი არ შეიძლება ჩაითვალოს, ასე ვთქვათ, მექანიზმად, იარაღად ვინმე სინამდე ბრძოლის, ხო? ასე რომ ეს დოკუმენტი, ეს სტატისტიკა ამხელს და კი მერამდენი თუ კი იუგოვაც მცდელობა ცეცხლი გახსნას მთავრობის სინამდე,